საკმაოდ აქტუალური კითხვა არის, რა ხილზე შეიძლება იპრაქტიკო, როდესაც დამწყები ხარ, თუ არ გაქვს, თქვათ, კონკრეტულად ამისთვის განკუთვნილი ხელოვნური ტყავი. იმისთვის, რომ ტატუირებაში პრაქტიკა დაიწყო, აუცილებელი სულაც არ არის, კონდეს ხელოვნური ტყავი, მიუხედავად იმისა, რომ ეს საკმაოდ კარგი იმიტაცია არის რეალური კანისა, რომელზეც ჩვენ მუშაობთ და გვიწევს მუშაობა, თუმცა ჩვენ ასევე შეგვიძლია გამოვიყენოთ სხვადასხვა სახის ხილი და რა ხილი შეიძლება იყოს ეს და როგორ მუშაობს ეს ყველაფერი. ეს შეიძლება იყოს ბანანი, ეს შეიძლება იყოს პორტოხალი, ნესვი, საზამთროც შეიძლება იყოს და ყველა ამ ხილს აერთიანებს ის, რომ მათ აქვთ კონკრეტული რაღაც ზედაპირის ფაქტურა, რომელსაც შეუძლია პიგმენტის შენახვა და დაფიქსირება კონკრეტული დროით, იქამდე სანამ ეს ხილი თავის ფორმას ინარჩუნებს, ანუ სანამ შეიძლება ვადა არ გაუვა, არ გაფუჭდება, ან რაღაც ისეთი არ დაემართება, აი მაგალითად შეიძლება ხატვის დროს ზედმეტად ღრმად თუ ჩავალთ ჩვენი ნემსით და პენეტრირება მოხდება იმაზე მეტად, ვიდრე უნდა მომხდარიყო, ზედაპირი ზედმეტად დაზიანდება, ანუ მას აქვს იმაზე მცირე ლიმიტი, ვიდრე ვთქვათ აქვს ხელოვნურ ტყავს, ან რეალურ სხვა სახის ტყავს, რომელზეც შეიძლება იპრაქტიკო და იوارჯიშო. აი მაგალითად ბანანი რომ ავიღოთ, ბანანზე თუ ერთხელ გავუსვამთ ნემს ჩართული აპარატით, ტატუ აპარატით, საკმაოდ მარტივად შევძლებთ დავტოვოთ ნემსის კვალი. მაგრამ თუ რამდენჯერმე გადავალთ იგივე ადგილას და რამდენჯერმე ვეცდებით იგივე ადგილას შევავსოთ საღებავით, ჩვენ შევძლებთ დავინახოთ, რომ ის ადგილი საკმაოდ მალე დაზიანდება და უკვე უორგისი იქნება შემდეგი პროცედურებისთვის, თუნდაც გაწმენდა, ისევ ზემოდან დახატვა ან რაღაც მსგავსი. ანუ უბრალოდ აღარ გამოგვადგება არაფერში. ზუსტად ეს მომენტი შეიძლება იყოს საკმაოდ კარგი საზომი იმისთვის, თუ რა ლიმიტი აქვს დაახლოებით რეალურ კანს, როდესაც ჩვენ მუშაობთ ადამიანებთან, ადამიანების კანზე. იმიტომ რომ საკმაოდ მნიშვნელოვანი მომენტი არის ოვერტრავმების გათვალისწინება, ანუ ჩვენ შეიძლება ზედმეტად დავაზიანოთ კანის ზედაპირი ხატვის დროს, აი მაგალითად, როდესაც გვინდა მკვეთრი ჩრდილი გავაკეთოთ, ან ისეთი სქელი ხაზი გავუსვათ, რომელიც დიდი ხნით დარჩება და იქნება საკმაოდ სქელი. სწორედ ამ დროს შეიძლება გამოვიწვიოთ კანის ზედმეტი დაზიანება, რომელიც საბოლოო ჯამში შეხორცებისას საკმაოდ ცუდად მოქმედებს თვითონ ტატუს ხარისხზე, შეიძლება ამა გამოიწვიოს თვითონ შეხორცების პროცესის შენელება და აი ამ შენელებამ საბოლოოდ შეიძლება მიიყვანოს ადამიანი ინფექციის გავრცელებამდე. სწორედ ეს ფაქტორები რომ ავირიდოთ თავიდან, ყოველთვის წინასწარ უნდა გქონდეს გავლილი სავარჯიშოები, რაღაც პრაქტიკა და აი ამ მომენტისთვის ზუსტად კარგად გვამზადებს ხილი, რომელზეც შეიძლება გავიაროთ მსგავსი სახის ვარჯიშები, რომ ჩვენი ხელის კუნთები მიეჩვიოს აპარატის გამოყენებას და ასევე მიეჩვიოს იმას, რომ ხატვა ტატუირებისას არაფრით არ გავს ფურცელზე ხატვას, რომელიც გიტევს სტორმაგიდაზე, ცალი ხელით შეიძლება დააფიქსირო, მეორე ხელით ისე ამოძრავებ შენს მაჯას, როგორც გინდა და ეს შენი სამუშაო ადგილი არსად არ მიდის, არ მოძრაობს, არ სუნთქავს, იდეალურად სწორია და როგორც გინდა ისე მოექცევი. ხილის შემთხვევაში ასე არ არის, ზუსტად ისე როგორც ადამიანების შემთხვევაში, სხეულს აქვს კონკრეტული ფორმა, მომრგვალებული ძირითად შემთხვევაში, სადაც არ უნდა ვხატავდეთ და ძირითად შემთხვევაში ასევე მოძრაობს, ხო? და მით უმეტეს ადამიანები ტკივილის მიმართ სენსიტიურები არიან და შეიძლება ამ ჩვეულებრივ მოძრაობას დაემატოს შემთხვევითი გაუაზრებელი მოძრაობებით. რისთვისაც მზად უნდა იყო და ხილი ასე თუ ისე ამისთვის გამზადებს. ესე იგი, ოვერტრავმებზე დაგაფიქრებს, დაახლოებით ლიმიტი რამდენი არის. ასევე მიეჩვევი სხეულის ფორმების ოვალურობას და იმას, რომ ტატუირებისას იდეალურად სწორი ზედაპირი არ შეგვხვდება და დაახლოებით ისეთი ზედაპირი შეგვხვდება, როგორც აქვს ხილს, თქვათ ბანანს, ან საზამთროს, ან ნესვს, ან პორტოხალს, მომრგვალებული ფორმები ძირითადად და რა თქმა უნდა არ არის თქვათ კომფორტული სამუშაოდ. ზუსტად ამიტომ ვფიქრობ, რომ საკმაოდ კარგი საშუალება არის. ვფიქრობ, ბევრ დამწყებს გამოადგება
სწორედ ამიტომ მინდოდა ჩამეწერა ხილის ამ სასარგებლო თვისებაზე ვიდეო, რომელზეც ცოტა საუბრობს, მაგრამ რეალურად ტატუირებისთვის ხილს აქვს კიდევ ეს უპირატესობა და კარგი თვისება, გარდა იმისა, რომ გემრიელია, ძირითად შემთხვევაში და ვიტამინებით სავსე, ჩვენ მათზე შეგვიძლია ვიპრაქტიკოთ, გამოვიყენოთ კანთან მისაჩვევად და გამოვიყენოთ იმისთვის, რომ უფრო მომზადებულად და თავდაჯერებულად გავაკეთოთ ჩვენი პირველი ტატუები. თუ მოგწონს მსგავსი სახის ვიდეო და ეს კონტენტი, გამოიწერე ლაიქე და გაუზიარე შენს მეგობრებს, თუ ფიქრობ, რომ მათაც გამოადგებათ მსგავსი ინფორმატიული ვიდეოები.